შენ ისეთი სიმპათიური ხარ, ძალიან მაგარი ხარ. მალე ჩემი გახდები. ვაპირებ მილანას შენი თავი წავართვა. ჩვენ ვიქნებით ყველაზე ლამაზი წყვილი. დიახ, ჯანდაბა მენდი აქ არის. ჯანდაბა, ის თავის თავს ესაუბრება. ვიმედოვნებ, რომ ის გაგიჟდა და ამიტომაც წაიყვანენ საგიჟეთში. კარგი, რაც არ უნდა იყოს, მოდი არ შევიმჩნიოთ. გოგონებო, რატომ იმალებით? ჩუმად, ჩვენ არ ვიმალებით. უბრალოდ ვსაუბრობდით. მე მეგონა რომ იმალებოდით. ჩოგბურთელი ხომ არ დაგინახავთ? არა, და არც გვინდა შენი ჩოგბურთელების დანახვა. გაიგეთ, უკვე მთელმა კამპუსმა იცის, რომ ისინი ჩვენი ჩოგბურთელები არიან. ამით არ უნდა ტრაბახობდეთ. წადით აქედან და ვიღალე უკვე. ჩვენ მაგარი ბიჭები ვართ, ამიტომ კამპუსში ყველა გოგო გიждდება ჩვენზე. ძმებო, წავიდეთ ჩოგბურთელი გოგონების მოსაცებნად. ჩვენ ძმები არ ვართ. მილიონჯერ გითხარი, ასე ნუ გვეძახი. მათი ატანა უკვე შეუძლებელი გახდა. ჰო, მოდი წავიდეთ. უნდა წავიდეთ. გოგოებო, მოიცადეთ? ჯანდაბა, შეგვამჩნია. ჰეი მენდი, არც კი დაგვინახი ხარ იქ. ჰო, კლასში მივდივართ. მეც კლასში მივდივარ. ერთად წავიდეთ. საუკეთესო მეგობრებო. საუკეთესო მეგობრები? ჩვენ ხო საუკეთესო მეგობრები გავხდით. ყოველ შეხვედრაზე მე ამას ვიტყვი ხოლმე ჩვენზე. ჩემი საუკეთესო მეგობრები. კარგი მენდი, კლასში უნდა წავიდეთ. თუ ამინა გაიგებს, რომ მენდისთან მეგობრობთ, ეს არ მოეწონება. ხომ კარგად გესმის, რომ ეს დიდხანს არ გაგრძელდება. ჩვენ უნდა შევიმუშავოთ გეგმა. რათა მოვიშოროთ იგი. ნახე იმ ახალი გოგოს სახე, როცა კედელზე მივაყუდე, ეს ძალიან მაგარი იყო, კინაღამიტირა და ეს მხოლოდ დასაწყისია ის ინანებს კამპუსში მოსვლას. მას გაკვეთილი სჭირდება, თავხედობას მე ვერ ვიტან. გოგოებო, გააგებინეთ მას, რომ ჩოგბურთელები მართავენ კამპუსს. გოგოებო, მომეციეს. გოგოებო, არ მინდა რამე დაგიშავოთ, მინდა რომ მეგობრები ვიყოთ. ახალ გოგოს დიდი გული აქვს. ის კარადებს ნებართვის გარეშე აღებს. გადაწყვიტა რომ თავი მოგვაჩვენოს, რომ ის უდანაშაულო ცხვარია. ერთი ამას დამიხედეთ. გოგონა მიდიოდა და უცბად დაეცა. შენს ნაბიჯებს უნდა უყურო, რომ არ წაიქცე. სათვალე ხომ არ მოგცე? გოგოებო, რატომ უკეთებთ ამას ახალ გოგოს? მე დაგეხმარები ადგომაში. მაგრამ არა, მგონი გადავიფიქრე. კარგი გოგოებო, წავიდეთ. ფეხბურთის გაკვეთილი გვაქვს. დიახ, ეს ძალიან საშინელება იყო. არ ვისურვებდი ინის ადგილზე ყოფნას. წუხვარ ამის გამო. შენ არ შეგიძლია ასე მოქცევა. ისიც ადამიანია. ის ახლა ნამდვილად ძალიან გულნატკენი იქნება. მე შემეძლო მისი დაცვა, მაგრამ გოგონებთან არ ვჩხუბობ.
მია, ყოველთვის ერთად უნდა ვიყოთ. თუ ეს ჩოგბურთელები ჩხუბს დაგვიწყებენ, ჩვენ ერთად ვიბრძოლებთ. მართალი ხარ, ჩვენ ერთად დიდი ძალა ვართ. კარგი, წავიდეთ კაფეტერიაში, წავიდეთ ბავშვების სანახავად. ცოტა ხანში. ბიჭებო, ხომ არ გინახავთ რომელიმე ჩოგბურთელი? არა, არ გვინახავს. ნუ ატრიალებ შენს ჯოხს ასე. ჩოგბურთელები მე ვნახე. იმ გზით წავიდნენ. რა? მადლობა ინფორმაციისთვის. მოდი სასადილოში გავიდეთ. კიდევ ერთხელ შეხედავ ჩემს მწვრთნელ ქეითს და ცხვირს გაგიტეხავ. შენ რა არ გჯერა? მიიღე რაც დაიმსახურე. მაქს, რატომ იწვევ ახალ ბავშვებს კამპუსში? იმიტომ რომ მე მასწავლებელი ვარ და მე ვწყვეტ ვინ მოხვდება კამპუსში და ვინ არა. ხო, მაგრამ მე უნდა ვაკონტროლო მოზარდები, ისინი ცუდად იქცევიან. შენ უნდა აკონტროლო, შენ ხარ კამპუსის დაცვის თანამშრომელი. ხო, კამპუსში მხოლოდ თინეიჯერები იზრდებიან. ჩემი ხელფასი კი მცირდება. ჰეი, ჩაკ. გამარჯობა, ქეით. ჰეი, ქეით. მე არ ვეუბნები გამარჯობას გაუმაძღარ ტიპებს. ქეით, მე არ ვარ ხარბი. სხვათა შორის, მე უკვე შევაგროვე შენი საჩუქრისთვის ფული. რა? მართლა აპირებ ბეჭედი მიყიდო? დიახ და მალე გიყიდი. კარგი, მაშინ გამარჯობა, ჩემო მაქს. ლოყაზე ჩემი ძლია გაკოცო თუ გინდა. ხო, ძალიან მინდა. ჩაკ, შებრუნდი? კარგი, ნახვამდის, ვარჯიშისთვის უნდა მოვემზადო. ნახვამდის, ქეით, ძალიან მომენატრები. მაქს, გაშტერდი? რა? მე არ ვარ გაშტერებული. მე უბრალოდ მიყვარს ჩემი ქეითი და ყველაფერს გავაკეთებ მისთვის. მაქსიც ბიერია. გაგათავისუფლებ. რა მოხდა? რატომ ტირი? ვინმე მგაწყენინა? ცუდი არაფერი გამიკეთებია. გაბრაზებულმა ჩოგბურთელმა ხელი მკრეს და ძირს დავეცი. ძალიან მრცხვენია. ვირთხები. კამპუსში არავინ მომწონს. სახლში წასვლა მინდა. შენ არ გჭირდება სახლში წასვლა. არი ნერვიულო. ამის მერე არ მგონია რამე დაგიშავონ. შენ ძალიან კარგი ხარ. შენც ძალიან კარგი ხარ, ენჯი. მეც მიყვარხარ და მინდა შენი მეგობარი ვიყო. მეგობრებო, მოიწონეთ ვიდეო, რომ ინი არ გაფრინდეს სახლში და დარჩით ჩვენთან კამპუსში. ჩვენ აუცილებლად მოვუგვარებთ. ჩოგბურთელ გოგოებს მოგვიანებით.